ნინოწმინდაში ვარ საბავშვებზე და ზამთარია და მზიანი ამიდია და სათვალები მეკეთია თვალზე მაწუხებს რა ის თოვლის ან არეკლი მზის ან არეკლი უფრო სწორად და კამერას ვასწორებ ბალანსი მინდა გავასწორო და ვერანაირად ვერ დავს ეს ბალანსი კი ნახავ გადავედი ჭკუიდან რა მეთქი რა დაეტაკ ამ კამერას მეთქი მერე ვიხვდი რომ სათვალები მეკეტა და ბალანს ვერ ვასწორებ ხდება ყველაფერი ამიტომ ოპერატორები და ოპერატორობა ეს ხელწარმოსაგრავი საქმე არ არის